მოგესალმებით მეგობრებო, დაგებრუნდათ გიორგი წამალაძე, აბა როგორ ხართ? დღეს ჩვენ ვიღებთ მეგობრებო სიჯი და გიოს ბანდიტი ცხოვრებას. სიჯისთან ერთად რა თქმა უნდა. სიჯი გაიღვიძე, სიჯი. როგორ ხარ? მიესალმე ხალხ ვიდეო. გამარჯობა. დღეს ბიჭო ჩინურ მაფიას უნდა შევხვდეთ აი ამ კაფეტერიაში რა და რაღაც უნდა გვითხრათ ბიჭო რა და მოდი აბა. ვიდეოები კიდე ერთი ახალი გადავიღე და დაიდო უკვე მეგობრებო და უყურეთ და დიახ. კაი წავედით, კარგი და კარგი. აი აქ და გვიბარეს. მოვდივარ, მოვდივარ. თქვენ ნახეთ ბიჭო ხო გიო და სიჯი ბიძად. კი და რა. ამოისუნთქე. ხო, ჯერ ამოისუნთქე ნაცვლი არ გადაგწეს. ბიჭო და ცოდი ბიჭო. ანა რა თქვი? კაი უფროსი რომელია ძმა? თუ პაპი. ხო. შუო ბიჭო მერე ა შენ ხარ? მე ვარ. რა გინდა? ქელა, ერთი წუთი დამაცადე. შევინახ. მე ვარ ბაზა ბალაზა. რაო? თქვენ დებილები ხართ ვერ გავი. რაზე დამიბარე აბა უფროს? როდო? თქვენ ბიჭო, იცი რა, ჩვენ მაგარ შეგაწუხებთ, რადგან იქ ალექსი ხო გაწუხებდა და ალექსისთან ვარ შეკრული ბიჭო და ჩვენ სამი სულ გაგაბრაზებთ. ბიჭო, ბიჭო, გამოდი. ხო, ერთ წუთი რაღაცას ვიტყვი. ხო ბიჭო რა. ალექსი რა ტიპი არ მოქშო და მოკლა. ხო, ერთ წუთი, ერთ წუთი. ხო და ბიჭო მომესმინე რომ დამცინი ვითომ რამეს გიძლიათ ხო გამოიქცეთ ჩვენ ღანით. ამას ხო უყურებთ ნუ, ამას ხო უყურებთ. ამას ხო უყურებთ მართლა. ო, მაგას უყურებ რომ თავს გატაკავლიწებ ვლად. სიჯი. სიჯი. ხო. 1 2 3. თქვენი ბებო მოვიკითხე. მოდი, ეს ბიჭო, ბიჭო. გადავბრიდე ცო. წამო, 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 მოუკითხეთ? მოუკითხე და ბებიე. აბა რა. კარგი, მთავარია ეხა ჩინელებმა არ გაიგონ, თორე დაგვერხევა. ჩინელებმა, კორეელებმა. რა შლიფი ნახმები რა კაი ხო ეს არის რა ქვია? ქალაქი ხო? ხო, ქალაქი და ოთახი. ხო. კარგი ბიჭო, აბა ეხა რა ვქნათ ე? სამუშაო უნდა დავიწყოთ რა ბიჭო, დავიღალე რა. ხო, რა თქმა უნდა დავიწყო და მარტო წამო ერთი იქით გავისეინო ცოტა რა დავიღალე ამ სახლში. დავათვალიარებინოთ სახლი. სახლი არ 1 2 1 2 გამიდაგი დალერი. რა წამო. ე აქ რაღაცა ლარი 30-ად რაღაცაო, რაღაცა. ვეძებ, უკაცრავად გამარჯობა გესმით? ხო და ხარ. გამარჯობა გესმით? კე, კე, გვესმის რა ხდება? რაღაც რაღაც ბოდიში რაღაც გაჭედა ხო და რაღაცა სამსახური გვინდა და ხო არ იცით? კი, კი, ვაკანსია არის და მომძებნით აბა და გავეხმაუროთ, გავისაუბროთ. იცით? არა, კაცო, არა. სამსახური არა. აბა რა იცით? ჩვენი საჭმელი. რა საჭმელი ხო დებილები ხო არა ხართ? რატო კაცო? აუ ამ ჩინეთში ჩემი დებილები ცხოვრობენ სიჯი. დებილები ცხოვრობენ ჩინეთში სიჯი რა. გაიგე საჭმელი ვაკანსია ხო არ იცი საჭმელია. ანუ რა საჭმელი? აი წამო რა. ვაკანსია გაქვს? ოლბაკ ბიჭო ხო გითხრა იბა რომ არა გაქვს ხო და დავა ეხა დაეკარგეთ. ბიჭო შენი ბებო მოვიკითხე. სამ ლარად. სამ ლარად სიჯი. კი, ვერ მოკლე ხო? მოდი. არა არა იქ აღარ მოკლე. აი მე მესვალე. მოკლე. წყალში ჩავარდი. კანალიზაცია მგონი. არა არა. ტუალეტი. შემდეგ ვიდეოში ვეჭველი უნდა ვიპოვოთ სიჯი ხო? ხო, სამსახური. წამო აბა იქითკენ გავიაროთ სიმო. წამო. ჯერ რო ხა მოვკლავ. მე მოვკლავ, მე. არა არ ე აქ ხო არა რაღაც რესტორანი. სამი სტეიკი. აბა აქ რა ხდება გამარჯობა. მოიცა ტელეფონზე მელაპარაკები, მირეკავე. ალო გისმენთ? ალო, სიჯი და გიოს ვესაუბრები? კი, სიჯი და გიოს ვესაუბრები? რა ხდება გიო? არ ვიცი, ხო რა ხდება? რა და. აბა გავიგეთ, რომ ცემიანები დახვეწე, ბიჭო, ჩვენი უფროსიც. ამიტომ კორეელები მაგას არ გაპატიებენ, ჩემი დედა ვატირი. მოდით ბიჭო. ერთ წუთი მეგობრებო და გავაგზავნოთ რაღაცა გაჭედა. ხო და მოდით ბიჭო გელოდები და ასე არ დავტოვებთ საქმეს კორეელები, ჩემი გაი. კარგი ბიჭო. აი ბიჭო. აბე ბეტა მოვასა. შენ გონია რომ მეხედავ სიძი გადაგატარებთ გატანებ ჩემი. მოვიკითხავ თქვენ. მაგ კითხავ და მე მოებს ბიჭო. სად მოვიდე და მოვალ? სადა ცოტა პოლიტიკასთან ახლოს, აი ცოტა დიდი სახლებია. გარმიგეთ ბიჭო, მაგიკითხავთ ყველაფერს. მოსაბლარად მოგიკითხავ ბებიას და ბაბუას და გავუთიშე. ტიპს გაუთიშე იმენად. თავხედები რანაირად ლაპარაკობ, ნერწყვი ვერ გადახლაპარაკ. კიდე მიგიყავს. რა გინდა ბიჭო? დამინდა და მოხვალ ჩემი. ეგ გიშები არიან კორეელები. ეგ რაღაც ვაკასია საჭმელიო. საჭმელიო ჩემი სალა ისლენდი კორეა იმენა არის დებილების ბუდი ჩემი. კაი მეგობრებო, ცოტა პატარა ვიდეო გამოვიდა, შემდეგ ვიდეოში დავადგებით და გავხელთ ნეკენები. ნეკანებში. კაი, გემშვიდობებით, ნახვამდის. და ბებუებს დაუკითხავთ.